მოგესალმებით მაყურებლებო, ეს არის ანიგერმი RTM და მე დღეს წარმოგიდგენთ ჩვენ ვლოგს ბაიკერებს. იო. იო. გამარჯობათ. აი, დავიზრათ. არმი. ჩვენ როგორ წანე დავა პირველი. ჩვენ მე ალერი შოში იქნება, მე ერთი აკეთა მეორე იქეთ და მასეთ გვიშლი. Gavishale. Modia ჩვენი ბაიკერები, აი. უკვე გამოჩნდნენ.
პირველი არის თედო. ნელა, ნელა. დრიფტ. ვაუ. გია მოადრიფტავე. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ველო. What up? Magari. So, I'll edit. Ისილებია ხო იცი? ხო. აი იქა. აღარ მე რო გეტყვით იქ გაჩერდით. ხო, კარგი. იქები ხომ იცი? რომ გავაკეთე, ისე გავაკეთეთ იქაც. ხო. მეორე მე ვარ. მე ტრილა. ნელა, ნელა. ნელა, ნელა. ანრი მივა, გაჩერდი ხარ? ასე არ წახვიდეს. ჩვენ 900-დან გავხედე. მე მე შვილი უნდა გადავა, და მივიღე. არა, ნელა, ნელა. ხილას გაჩერდით აქ, აქ გაჩერდით. ბულგორის იქით ჩერდებით. ბულგორის იქით ჩერდებით. გადაიდეთ და ჩერდებით. ახლა ანრი მიდის, პირველი ვინ ადრიფტავებს? მე. ჯერ არა, ჯერ არ წამოხვიდეთ. ერთი წუთი მეგობრებო, შემელოს. ერთი ბანხანას მივაყენებ. წამადით. აქ აქ. ეს არის თედო. ძალიან მაგარი ძვირფასი. ეს ვერ ადრიფტავებს. მოდის ბოლო. სულ ბოლო. ვიცი მაგარი ძვირფასი. თედოს. თედოს და რეზიკოს. კარგი. ახლა მივიდეთ მაღაზიასთან და დამშვიდობება უსურვოთ მეგობრებს. კარგი. ეს ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ ჩემ YouTube ჩანელზე ანრი გეიმერ TM-ი. ლაიკერებს გაუმართ. ჯოს. გაუმართ. ჯოს. ან რეზი თურმანიძის სარხზე. თავი ველოებსაც დაგათვალიერებიებთ. ცოტა გაშალეთ ველოები, რომ კარგად დავათვალიერებიო მეგობრებს. რეზ სოფი სოფი. კარგი მეგობრებო, გიო მაგ იყავ სოფი. ოგონიზე. კარგი, პირველი დავიწყებ ჩემ მეგობრით ყველაზე BMX-ით. კარგი. აი წარწევ არა BMX-ი. ბორბლებს შეხედეთ. ვაფშე მაგარი. ეს არის ენრი ბედინაძე. ჩემი ძმა კაცი, ბორბლები. თლიანი გარეგნობა, ეს არის ჩემი ჯარტი ბარხანა გუშინ წინ ვიყიდე. მაგრამ ძალიან კარგია, ჩემთვის მაგალითად. ეს არის ყველაზე ახალი და ყველაზე მაგარი მგონი სილამაზეში. ვაფშე მაგარია. ყვითელი შავში. ეს ჩემი კლასელი ძმა კაცის ასევე თედო მჟავანაძეში. აი ესეთი და ახლა ჩემი ძმის რეზი თურმანიძის, რომელიც არხსეს დაიდება ეს ვიდეო. აქ დავდეთ, ანდაგ მე დავდეთ. აი. მომესეთი ჯოხი. უკან შეგადეთ. აქ დავდეთ ყველა ფოტოები დავიკეთე. და აქ ხია. ნახვან.
ყველამ ერთად უნდა უთხრათ ნახვამდის. გესმით? ერთ რო დავითვლი 3-მდე. 1 2 3 ნახვამდის. Пока.